გამარჯობა. გამარჯობა, მეგობრებო. იზამე და დათუჩავართ. ბატონი დავითი. და რა მინდო და მეგობრებო, თქვენთვის მეჩვენებინ. ანუ მე ფრანგული, მე და ბატონმა დავითმა ფრანგული კვება გადავიღეთ, მშრალი ულუფა. და იგივე არის. აი ეს დაგვჭა რა. და მაშინა ვთქვი რომ აი ამებს მეთქი, წყალში გასახსნელი და რაღაცა რაც არის. ცალკე გავაკეთებ მეთქი. ეს და შეგპირდით რომ კიდე აი ჩამომივიდა ესეთი, ესეც ფრანგული ულუფა. აწერია მენიუ ნომერი 10. ეს არის პირველი ნომერი, აი ეს მაგათი ლოგოა და კიდე რა მინდო მეთქა. მაგრამ არ მომწონს ეს ფრანგული ღაზი. ჯერ ერთ ესეთ ყუთებში როა. და მეორეც ეს სხვანაირად იხსნება, ეს სხვანაირად იხსნება და შიგნით არის, აი რა ვიცი რა, რაღაც არ მომწონს. მოდი, თორე მოკლედ იმან გამოგიგზავნო მე ეს. მოდი ახლა ვნახოთ ამაში რა არის. ამაში არის აი ესეთი რამე, რა მოვალაგებ. ესე. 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 ეხლა გეტყვი რაც არის. აი ეს. მოიცა კიდე რაღაცა და აი ესა. ანუ ამას აკლია ძირითადი საჭმელი ერთი. მოკლედ ეს ტიპი, აი ეს ტიპი არ ვიცი, საფრანგეთის პრეზიდენტის ძია რა არის. მოკლედ ეს უყოლას ახატია ეს ტიპი რა და აწერი ეს რა არისო. მოდი ბატონო დავით დავიწყოთ ამით. ანუ 10 ნომერში რაც არის, ანუ ეს აი ამაშიც არის, ოღონდ ეს მომწონო ფერია. მომწონო რა? ეს არის. მოგეთ ესენი გავხსნათ და გავსინჯოთ. ეს წყალში დასალევია და ეს არის შავი ქლიავის ჯემი. ესეც ყავა, კომბატ რაღაცა წერია. მოკლედ ესეთი რაღაცები ელაგა იმაშიც. ოღონდ აი ეს არის პირველ ნომერთან შედარებით განსხვავებით ფერით. ამას ახლა გავხსნით და ვნახავთ, რითი განსხვავდება გემოთი. აი ეს ჯადო ცეცხლის ასანთები ამასაც მოყვა, რაც მე ძალიან მაგრა არ მომწონს, აგერ შეხედეთ როგორია. მოკლედ ამით არ გავაცხელებ. ეს ორცხობელები პირველ ნომერში იყო აი ესეთი, 10 ნომერში არის აი ესეთი ლურჯი. და ამაში ნახან ორცხობელები იყო ტკბილი. მოდი ისე ჩავთვალოთ, პირველი ნომერი უნდა ჩამო დილით. 10 ნომერში არის, აი შეხედეთ სხვადასხვანაირი და მოდი აბა ვნახოთ. მე პირველი შეჯამ. ეხშია ბატონო დავიჩი. მოდი ვნახოთ 10 ნომერში რითი განსხვავდება ორცხობელა პირველი ნომრისგან და გემო გაუსინჯო ჯერმე ბატონო დავით. ეს ტკბილი არ არის. ნახე, მარილიანია. ყავისფერია მეორე. გავჭერთ, ნახოთ რა არის ეს ყავისფერი. არ შეიძლება რა ტკბილი ოღონდ. ეს უფრო გამაგრებულია. კრატუნა ხო უფრო. მოკლედ 10 ნომერში. აბა ეხლა ესა ვნახოთ. ამას ვაფშე გემოარა. ვაფშე კი არა საერთოდ. რუსულად ნუ ლაპარაკო. აი ეს კბილია. მე დავა. მაიცა. აჰა ბატონო დავით. მოკლედ პურათ არ ვარგა რა. აი ესეთი რაღაცა. აი ესეთი რაღაცა. ეს იდო პირველ ნომერში. ეს ადებს 10 ნომერში. ნახატებით განსხვავდება. მოკლედ გავხსნით ამას, შევადარებთ ერთმანეთს რა. და ნახოთ. კარგი. ბარზენ და ჩასაჟენ და შეჭამ. ენერგი ბრეკფასტო, ენერგიული ბრეკფასტ არის სადილი. სადილი კი არა და საუზმეა. კოდოფ. მოკლედ ეს არის
auzi meu, ra. Vodi baton, da, uite, sunt alien, mă interesez, să ari. Deci, sunt mai interesez, sunt mama zaglișul meu, ati numărul din. Am să clec, ideu zahi, oricali, ținit ali, sa cimene. Imediat, ro. Cum ți-am mai re? Cozi da bine, batonul da, uite, modi ai mi-ti gasi. Veluri! E să ne tai. Veluri, tactic. Mai ți. Mă-ți mă ciune. Rari, zici. Da. Nu băga sinci. Scobilia. Anu. Ez ragața gamotga. Ez ragața gamotga. Ai nahati ghiach, mă gram? Nahati ghiach. Și gintari. Nu gura, tu ai. Ragața. Ola ferit cabilia marsiu. Şentu mă zona gauțarse. Chai shiro. Chai shiro. Cabili oțxobela chapșkhnat. Da chai cabili qolda oțxobelas. Mogodis ari magari cabili ragatsa ra. Kai, gavagzilot. Khil papa. Ești cineva magarit cabili, da, vici, da. Ești caos ingetuque, rațari vici. Ciocolat, numeri, o samo de tonul de procent, e cu șemțul lubau. Ciocoladi. Hilis, nu i s-a cuia. Da, gen da, va cuia. Marmaladi. Odi gauxan cuquela da, nahot mains ra ari. Davicqot ai amit. Shigadebs ai eseti rame. Agua batonot tasinche. Es ho gauxin. Are ise qot. Es mecebem. Enjama. Mogos kbilia ra. Nu e la peri, de obicei trebuie să ai avut, să ai avut o rubă. Agar gaus nici acum, modim la hot. Agar ți-ți mixi eu, da? Egetia e ca si do. Mă gândesc, modi e gaus nici acum, da, un sep gaus egept. Păi nu e de ese, o de gaus nici acum. O, gaus nici acum. Ese e ghi. Ese e trebuie să ar vici, e și este tit cabilit, uci amit. E o veciulat mogin debat. O veciulat mogin debat, ceama, da. Romeli ceama, o la perci cabilit. Ceama chiar ați scris dale. Anu, ți-a smogat cu el. Am așa era ați apunili. Imediat, seri era, aha. O să dați grame, apunili eu, da? Da, hot. Da, hot, la și da, gai, snas. Dar la ce n-a o litră aragua. E zbolum, iar ce-au carot. Ragați și gând chia pâhnil și hedit. Aram im zudiul pâhnil. Tot așa ce-au hune. Ato nu dau, trame tot imu mi dani, ra. Acu i-a regdus, tot așa șurs, midi? Tot așa șurs. Argin, ar ara im timu. Ozi ce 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 Sasi am unul de asta levia. Ali, uite că poluși la gata că e mai mult stau. Limonis, ho. Bă, gledes, gata. Băi, sunt piuri ce acaro. Băi, mă gândi. Arat, sunt iar are.
ძოდი ვიცი. რაღაცა ფერიც არ აქვს ისეთი რომ რაღაცა საური რა. მოწამე. შეიძლება ვერც გავხსენი. კარგად. Ну დიხას მოreva უნდა რა. Მე არა ვარ ამისი მომხრე რომ რაღაცა ჯარისა იყოს. Აბა ნახე. Упрот кбилия. Могде რაღაცა გამაგრილებელია მაშტა. Суди. Могде суди არ არის. Ехла мне раминду да გამეკეთებინა. Ეს დანარჩენი ყველაფერი არის ძმებო ტკბილი რა. ყველაფერი ტკბილი. Да რა ტკბილი ყველაფერი საზრობა აქვს. ბავშვებს კი შევაძულა. Energy breakfast. აი ესა. Да რომელი გავსინჯეთ პირველი? Მოდი აბა ვნახოთ. ეს რა არის? ეგრე მაგაშური ძე უნდა ჩანს. არა მგონია რომ ძის შესაძხმელი იყოს. გავხსნა და ვნახოთ შიგა რა არის. მერძი. აი ხელზე წამოიღე. შიგარია ესეთი რაღაც. ნაბა ერთი მაიტა. ეს უმიან, ეს შოკოლადის ბურთულები. Da. Sar. Pușir. Nu ceam. Am zis gemoa, carie. Șocolată carie. Urte biroa, upră carie. Oh. Ech, la mă zvirga, schelii unde da, scharamem. Ne vid, harerțe unde. Anu, ეხლა ამას აწერია რომ 100 მილიგრამი cold or hot water, ან ცივი ან ცხელი წყალი დაასხითო. Და დაეცოდეთ, დაელოდეთო 3-4 წუთი მე შეხედეთ, აი აქა წერია ეგეთი რაღაც. ეხლა მე რა ხან ცხელი წყალი არა მაქვს, ამაში ჩავასხავ მე ცივ წყალს. Და დაელოდები ეს დამიჭირე. Ეგ ყველაფერი უნდა აფუძეს. მაინც ანუ ნუ იღებ აქ შოკოლადებს, ისე გიყიდე. 100 მილიგრამი როგორ განსაზღვრო? აი ეს. აჰა. და 3 წუთი დაველოდოთ. 3 ან 4 წუთი შეხედეთ. აი ესე. შოკოლადი გაიხსნა. რაღაცით უნდა მოურიო რბაჩი. ძალიან რაღაცა. გახდა რაღაცა ფაფასავით. კაკორო იყო ზო გამოშდეთი. აჰა. კაი. მოდი ეს ესე მოვჭი და ესე დავდებ 3 წუთი დავიცადოთ. დავიცადოთ. ჯერ ეხლა კიდე რა უნდა მეთქვა? ეს 3 წუთი დაიცადეთ 8 წერია. ეს სად უნდა დადოთ ან რაში უნდა დაამაგროთ? ყოვლად გაურკვეველია რა. აი ვინც ეს მოიგონ უნდა დასვა და ეს რაღაცა საძაგლობა უნდა აჭამო ამაცხს. ეს შეგინდა ნელა-ნელა ფუტება. ბატონ დავ, შეძლებ რო ეს ესე გეჭიროს? ვარ დავარდეს. 3 წუთი აი ხელი აქედან მოკიდე, ეგრე გეჭიროს რა. ანუ ხო წარმოგიდგენთ ლაშქრობაში ხარ და ეგეთი ჯადო გაქვს, ეცხალი დასხეთ, ხელში გიჭიათ 3 წუთი. ვერ მიაყუდებ, დაიყრება, არქნა ეგ ამბავ მეკცადე. მოკლედ ეს შხამი არ არის მანა. ყველა ვარიანტში ნუ არ ვიცი რა. ეს ყველაფერი არის უკიდურესად ტკბილი რა. ერთი ამის იმედი მქონდა რომ რაღაცა იყო, არც ის არაფრად არ ვარდა. აი, მოდი ნახოთ ეს. ეგ. ამას აწერია ესე იხსნება ვაკედან. ნუ ხელით გადახსენი. გადაიხსნა. არამ დანა თუ არა გაქვთ მაგის იმედზე, ნუ იქნებით, იმიტომ რომ არის არა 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 გეჭიროს გეჭიროს არ ვიცი რომ მე რაღაც საფრანგეთი უფრო უფრო ნორმალური ქვეყანა მეგონა რა ამ ამ მეგონა არა არა ო არ არის მართლა არ არის მართლა არ არის მოდის ნაგავი აქ დავალაკოთ აბა ნახოთ ეს შეგინთ რაღაცა პაშტეტია პაშტეტი კი არა შავი ხლიავის მარილიანი გასული აი აწერია რა აი ახატი. არა ბატონო დავით, ეს არის რაღაცა ჯემი. ხო და მარილზე გავსინჯავ ჯერ. მოდი აბა მე გავსინჯავ ჯერ.
Baba mi-a. Alegem-i. Nogodim. Nogod, tu agarak zeharde, ceai de ase șemde. Avo zalier magra, magra. Tkbilia, ra. Ese zegeti jado ikneba, amas ubralot agar gavsni. Ai ăla mă interesează, ra ari ai esa. Ese tkalchi ikneba. Ikhsneba. Ingrid. Prangula ta tseria. Ai amaze uco tseria, ro. Amas unda chaaskhato adugebuli tsqalio, ra. Ahatia kidiva sai shekhidit. Dar agati supia. Modi chuen gauaketut. Eset kho moqobiloba guak. Eset USA tu Georgia. Kuvirida. Chalobeti devs. Da titonve chamogvitana. Moqlet ek kharxi chuen zalien magar vekhmareba, ra da. Esmo momtsera ra iqo magati sareklamo is gakhti to. Mama Zaglishvili, cățu. Halki guehmareba da. Agarsa vtkot ro magatia. Kho, titon moitanos da vitqero magan moqtsamet kira. Egeti rame virgavi kira. Zogi ragatsa. Halki amkhela pativsa qtsems. O archem bizashvilebi ran chem amidashvilebi ogond nagdat. Oda nu ara ra ragatsa. Zogsa tsqis ro makhaxso rato axsenebra. Me kide is meqineba ro ar vaxsena. Imtoro egeni guehmarebian. Tan ძალიან მაგრა გვეხმარებიან. ისე კი არა რაღაც ძალი ფეხი და რაღაც. Არც ერთი ქართული ბიზნესი ახლა არ გაგეყარა, არც ერთი. ყველანაირნა გავს არეკლამებენ, არ ვიცი რა. ყველას ფულს აძლევენ და ყველაფერს იმაჟრებიან. დაჟე ისეთებს მე ვინც მაგათ დაცინიან, რა. მაგრამ იმ საქმეზე არ უნდა. ერთადერთი ხალხი გამოჩნდა ესეთი პატიოსანი, რა. მოკლედ ეს სუპი უნდა გავაკეთო. ეს ფრანგულია, პიდაპირო გითხრათ, რა. Araferi ar momeçona, ყველაფერი საძაგლობა. Ანუ საჭმელად არ ვარ გაიქ საქმე რა. Ეს ზაღლი ხა რატო მოვიდა აქ და რატო დაგვაყარა თავისი პა. Მოდი ჯერ დავამთო. აჰა. შენ დავკახლა იქაი. შემოდგა. Patonu dau, te ხლა იყავი უკიდურესად ფრთხილად. Ეს რო ადუღდება ზედ არ გადმომიღვარო, სწორედ ავიღუპებით. Კაიგი, შენც და მეც. Წყალი ადუღდება. Მოდი ეს ბევრი ავადუღო, ეს სუპიც გავსინჯოთ და ჩაი და რაღაცებიც ხომ მოყვა. Სუპი სად არის? Აი ეს არის სუპი, რავი, აწერია სუპიაო. რავი. ეს გადაიღე? Რა მაგარი მოწყობილობაა? Ადრე ხოლმე დავიღე. Აი რაც არის რა. Poget magidaze shemodit, ogond ese rogors me movikhetsi upasmis grobt ar moikhetsat. Es dadit kholme dable, imtoro. Sheloba vigatsa sulelma gamoiaros. An sheloba ketil mqopelma adamianma da shemtkhvet gamoidos magidas. Es merim dugari tsqali zed gadagesxat, amito megari zalian. Ari, amashi da amashi eti da igivi amto. Amas agar gavxsin da modi vnakhot ra ari ai amashi. Mama Inesa ჩაიო ყავა რატომღაც ორი ცალი. A, ჩაიც ორია ოღონდ. Არის მწვანე და ჩვეულებრივი ჩაი. Ანაი და კაკაო. კაკაოც გავაკეთებ. Და ეს მოყვა რა, აი ვითომ რო რაღაცა შიგარი რაღაც 2-2 გრამი არ ვიცი რა. ეს მარილი და პილპილი ეს სიაფანდი რაღაცა რა. Ანუ ისე ცოტაა რომ რას უნდა დააყარო არ ვიცი. Რა არის? ვერანთეთ რა. აი ეს არის მარილი. Სულ რაც ადევს ორი ცალი ეგეთი, მარილი და პილპილიც. აი რაღაც ძალიან ცოტაა რა. Და მოყვა ორი ესეთი დიდი ზორბა შაქარი. Ანუ არ ვიცი რა ეს ფრანგები რითი ფიქრობენ, რასაჭამენ, მე რაღაც ეგეთი შტაბეჭდება დამჭარო. ძალიან ტკბილ რაღაცებს აჭამენ რა და ეგ არის აი ყოვლად საძაგლობა რა. მე მეჭიროს ეგა? არა. ამასობაში ეს ჩემი რაღაცა
სამი წუთი კი გავიდა. ეს როგორ უნდა ჭამო? ყოვლა წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ჯერ ეგეთი რაცა გავს. მე არც ყოვზი მოყვა, არც ჩანგალი. რა ალბათ იგულისხმება რომ ეგ უნდა შენ კონდეს. ყოვზი უნდა დაიო. ყოვზი ნადე, მოდი ამას ჭიქაში გადმოვიღებ. Da, și eu este bine, uite, dar nu ce am urat o ravi, ca ce am dat. Ce am o dali o ravnăriț. Aha. Ciangali cu ții. Mă zici, ciangali. Dar eu. Șocoladea nici eu. Hm? Ca să zic eu. Șocoladea nici eu. Hm. Mogle de zari. Moment. Tiwa are. Am ales auto, e de gaugeț. Iar ați stesul ea. Mereu, îmi dau leu. Dar e. Îți dau leu. Ce? Ca din ce? Gaugeț. Ca o ce o leu, îți calie. Bocă, de da? Ai burbușele de ragațe, uitați-vă, ghicoart. E că ți-l am eu, ogot. Mainz. Esme. Cățu saș pulet ar imagine, că ai șocolată de ragața. Ești წარმომიდგენია ზუსტად იგივე რაღაცა. Ამიტომ აღარ გავსნი. Მოგეთ ეს ორი кайა, შოკოლადია. Ეხლა. Ეს მე რა სახში. Ეხლა მოდი. Წყალი ვნახოთ. Ali malia dugdeba, magidas ar sheexo ra. Tore esme gadomegor. Es moqobiloba zaan magari ra tan atarebt. Da tsqals agidugebt ise ro churcheli ar gaiboleba ra da. Es propanis patara rezervuarebi iqideba qualgan ra. Ai ekedan ar ese chauzev tu ginda. Ese ecevo zemot, akedan ese chauzevt, ai. Shekhedet ikat tsetsqlze. Zadme salașco, cai, e zan, hoșier, nera, da? Cal să ai, am de jegrie, didi cu abi ce mod, da, sadilis gage, tot, da? Ai. Ha, tu nu dau, tiși dali. A, nu mogli, tra. Tu, prangul jaresia, gazi ze buliro, da, gata. Ia uite, ce me bit, cabile bi, șocolade bit, aia am deni mare, lite si imaze ciota gide pilpil. Ar uite, da. Tu vin me sapra în gheci scor de când am gheculat, e mai înzguit, că marta la gheti, aia a tocta. Anahe? Ali a tocta, se rom, mi am as gautișa. Gadu mod gau. Da, modiv la hotehla, aia am as ra azeria. Rau, rau. Șocolade, mă gândesc. Modi, ce n-am mai? Ceai țalke gaua că tot. Ese. Da, aia mă și gausti. Eu dau li. Mă gândesc, ai supra hana țeria, beuri na zeia țeria, ragața, da? Mem goni ero supie. Nu ragața, ragața țonia ni unda cam uite, stau la hotel. Usule. Scalin celor da suna uiseti sunera. Capucebuli acotebul teuzi sunia. Cate me sunia ce? Ez, sa ez dar si sa sajt melo, a tot habis mosak lela. Mai sa catu. Შეიძლება ცუდი სუნი კონდეს, მაგრამ კარგი იყოს.
Ехла рагацо? А. Митхари. Ехла рагац хонари гахтама. Дега амашир мишехара. Ай зати мхурие рагацам туте. Рагаца гахта. Ме чони ага. Ромелсац титхас морева онда да беори айшех. Мохор. Ау магари гули метагреба ес ро. Gausinciu, mara, unda gausinciu, ra. Ძალიან მაინტერესებს ნეტა რაჯადოა აი ეს. Რძესავით გახდა. Თვითონ ქონილსა ჰქონდა ძალიან საძაგელი სული, ra. Მაიცა. Აი ეს სული ხა მაშინ ჭამ? შევჭამე. გადავყალო. კარგი დავარ. აბა ეს როგორ გავჭო? კოზი ამათ არ მოყვა არაფერი, შობელზა, ძალიან ცხელია. Artani, vedere. Ia tu ma coșmare, batonul David. Modi ai mașini ca noi. Ce în jaris ca sulis? Da, mă uit. Jungluri, alu. Aba un ahot rar. E nu le mai înțeleg cum vreți. Calina Blanca. Ogun, ruara condis, arț marini, arț pilpili. Bă, ogle, dacă ați amt canarii, s-a dat globa, mulli e hlam. Au pilpili, ar ce agar. Nu ce agar. Pilpili, ce olio brâncuși. Nu când am amazie gatoze, ce e ditra, u brâncuși, trebuie să e să nahi, tra. Ai, zari pilpili. Ar ar de pilpili. Nu, ravi, ra țari, da, hua țeri, da, marini, sunt nu marini țarac. Șele barbiți, ramasul dalimire, Wanda mi gâhte pe care răgătă mără. Absolut tot ar fiș game ora. Răgătă să zic global. Ne sări franguri samzare. Amiti am acoperi frangi. Bine, hai să vedem. Iar și tău, își tău simte ne tu încă vei nu vrea pe de vreți găvige ce. Ce Boglet, ești arunul ce am mica, rimitor, plus ai zgari, da? Cadă. Ketuit rațari, da? Ce le urce zruba? Calina Blanca, jobi, am asa milion cer. E să ai tu ghici am iat, Calina Blanca, e ghici cu bike bia. Ai ghici la gata, da? O unda ar urca. Calina Blanca asta, am asta, ai am asta și dar e tari hașlamba, da? Varu iti, ca frangi mi-a pus acum sa gurure ben mara, mei am sa gurure pe gurt sadza grupas. Aru arca. Odi, ma tu davi. Chai ga. Chai ga, o sinjo, tra bolu bolu. Chai ho mai intrun dai cos normal. Da, sta tan si da si chai ga. Nai. Quale ga o sinjo, quale chai. Mar chai chai, chai da cu chai. Hai chai. Hai chai, da? Așa da, chakari ce iau, chakari ce meti rea guac. Hmm, ori guac de. Ești ugă de ocarut? Da, ești ce vă scăt ceai. Ce a gătui măgă șevceam? Ar șevceam. Mai ți. Bar ce eleba o pere toc sunt. Gau să te. Ceai mai ți gos, cari. Ese să zrubă lui gos. Ara, ara. Chite ocari. Spune? Da. Chai are. Scuri mai izgamit. Chai are aromaturi. Chau garocic. Shakari. Auriot. Auriot. Sazgobashi amoreuli ragatsa. Ara, ara, ara. Chai gai. Ara. Es koz is changal zevza. Shvidas ragats. Sud ragats. Ara. Este de tine am rați, băguți. Iri da ghetos. Clas în ceva. O voi. Gemi s-a ta uită. Ai așa, mi-așa în gemi am pus de aici. Ceai ყოველთვის ეში კარგი. Დაუთიში.
Batonul David. Ce agbice? De ce ai mie acolo? Acolo. Tu ce ai tip iriar, dar ce care e? Ceai are pitrit. Îmi tură pitrit ghimbo. Ecle, ceai biro gau sinjo, dar au e bic, au acau, au acau, cacao, am asa ram guni, ram izi azi condi să gândiți că limba mă ducă de ram. Bogle, raca ne ceai guarga, am așa gândit că dite, otrici ca ga ake tot. Ia gar gada o, gau a gada o, de magram. Coila varieci. Im atunomir și dați cu gazarțul, i se ramă i resarviți, magram. Italian, magra grama dar sunt nebuli varo. I se zagața sa zagloba i knebuta. Amitom, argir cept, franguli, șerali cu eba, i hidota negetira gața. Tori, ce bat, ai se tira gața, ubedure bara. Guls is miharepsro, cartuli, șerali cu eba, ai amaz, jobia, milion jerkiara, asia ta si tavitra. Sneakers is nagleji, da, hașla mara conde, tai chat oletro. E greșia, dar e cu el aferi, da. E sa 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 globa sunt da gata ugarul. E sa ra ubi duroba. A se vezi, sa ira ca se zahli mu vida, modi ca zahli si nai. E ceame. Tu si in sarce ceame gaugiș de vie, ba ceame a, ceama. Hai. Zahlma. Zahlma alba ciocoladi, zahsu cu asta si ceama. Este. Este nimic, cam oriți scot ca o gata la gut, dar și mie. Doglet. Ai ieșit ca nu-i hilet. E scutit zemul, dar nici sneba, dar i se sneba cu el din. E ghețali, e negativ. Rat unde ai cu sarut. Azerzi are oart. Mulți mi care sunt prangheb să amintim jobul oart. Ue ce o e lida. Hocea ce e neps. Da. Ai ieșit sa zaglubistui prangheb. Ce e oarag? Ras. Ce ai? Ceai zogor ara, aromatic e. A, șocolată din lucea mea mai gheață. Ceai ca aia. Ok, ceai ca o dacă ca cu cuibi de ragat se bit, cabili tu ghiquart. Maram, tot ce e bzola gadați cu teta. Aba. Aia se disace pe limogitanes, arvice, da, tu zalien cabili ar ghiquart. Zalien, ai rasta cu e da i tange bitraro. Aia se disace cu. Aia se disace cu lobe bicnem. Argi zaglo, cine zaglo are? Am avut asta. Voget mi-a gubrit. Am iti cam o gem stiu pe vite. Imediat arvici. Da, batonul da vite. Chai zale u kide. Ii cosma, iza bine la. Treci cu opti sa sa mona chai zale o mara. Ai am iza zale o skide. Iisa jubiaro. Ca cu ide tascili. Ane chlau cu ea. Atas ne iraga sa si musuli gindat. Marti cu cea care. Nebis mire chilis nazeri. Muaduke de dalie. Icne bat treci zale in magari. Ei, tu mete zic la saga modul pe care n-a fi scris vreo gurcea mai vida n-a fi. Moglet, mi-e gubrit. Am iti meda batoni tau. Te cam o gem și tu vei vita. Vei curet. Și am de video unde tu ce agui vor dacă ideți. Hoacu că nis. Și rali cuiba. Gada, tu te cuiba. Gada, tu te cuiba. Gada, tu te cuiba. Ogua ce odi te am uite, trei este gata, e gata, e care e cauva. Cargați-vă de voi, mi-o curăț, și îmi de video.